ბატონი დანიელსონის ვიზიტი, მეორე ვიზიტი, ჩვენ ვიცით, წინა და მათ შორის გახანგრძლივებული მედიაციის რაუნდი როგორ დასრულდა. თქვენგანაც მაინტერესებს, რა მოლოდინი გაქვთ თქვენ ახლა, რაიმე ხვდება თუ არა მას შეცვლილი. Mă საერთოდ ოპტიმისტი ვარ, ამიტომ მსურს რომ გაგზელდეს მოლაპარაკებები, რომ როდესაც მოლაპარაკებები იხურება, პროცესები მწვავდება და სულ არ მინდა რომ ჩემ ქვეყანაში გამწვავდეს ეს პროცესები, მაგრამ ცალსახაა რომ ქართული ოცნება ამწვავებს პოლიტიკურ პროცესს, იმიტომ რომ დანიელსონის ჩამოსვლამდე რამდენიმე დღით ადრე ისინი აცხადებენ რომ ორი მთავარი პუნქტია მოლაპარაკების განხილვადი არ არის. ესე იგი ესე იგი ისინი ხურავენ კარებს, მაგრამ მე არ მგონია რომ მათ ამის ძალა აქვთ. Ეხლა აქედან რა დასკვნების გამოტანა შეიძლება? Თავარი დასკვნა ის არის რომ ქართულ ოცნებას და მინდა გითხრათ რომ ქართული ოცნება ეს სახელი ამ ადამიანების ჯგუფს არ უხდება, აბსოლუტურად შეუთავსებელია ქართული ოცნება, ესე იგი წარუმატებელ ადამიანების ჯგუფთან, ხო? Ხო და რა ხდება? Მათ პანიკურად ეშინიათ არჩევნების. Ეხლა ამ უქმეებზე ჩატარდა ისრაელში მეხუთე ისინი საუბრობენ და მეხუთე არჩევნები ჩატარდა, მეხუთე არჩევნები ჩატარდა და არავის არ ეშინია არჩევნების ჩატარება. ეხლა ჩემი პოზიცია თქვენ იცით რომ მე ხშირი არჩევნების და საერთოდ საპარლამენტო რესპუბლიკის როგორც მართვის მოდელის მომხრე არ ვარ, მაგრამ ამ სიტუაციაში მოცემულობა ეს არის. აქედან გამომდინარე ეს არის გარდაუვალი. Მე ვფიქრობ, რომ ქართული ოცნება ზომავს ჩვენი ხალხის მოთმინებას და ეს ძალიან ცუდი იდეა, იმიტომ რომ ვინ ჩვენი ხალხის მოთმინებას ზომავს, მე არ ვიცი როგორ ზომავს, ციგანი ზომავს თუ როგორ ზომავს, მაგრამ ძალიან ცუდად მთავრდება ეს ყველაფერი იმათვის, ვინ ზომავს ამ შემთხვევაში ქართული ოცნებისთვის. Baton Gahasi, s-a interesat, Mosa Zreba Konda, Baton Kubilios, Gushini s-a obrat, Chuen Seter și Mandrom, și s-a zlua o proiectie a Nihostu, Europoli diplomatii, Rogor Cisambobs, realul liderebs, care s-a obrat, da, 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 la pare că voda, am proces și s-a obariaris, Mertis Hruib, Baton Ivan Șulze, Meores Hruib, Baton Asaka Șulze. Tkven Aspikrop, Tamaze. Mă ვფიქრობ, რომ დიახ, ეს ორი გამოკვეთილი ლიდერი არსებობს საქართველოში, მაგრამ მათ გარდა ბევრი ლიდერია. Ოპოზიციის მხარეს გულისხმობ. Იგივე ხაზარაძე, იგივე ყველა პარტიას თავის ლიდერები. Ჩვენ ვთვლით, რომ ჩვენ ვართ ოპოზიციის წარმომადგენლები და ლიდერები, ისე რომ ერთის მხრივ მართლაც ერთი ლიდერია, ბატონი ივანიშვილი, მაგრამ აქეთ მხარეს ბევრი ლიდერები ვართ. Მაგრამ ამ შემთხვევაში მათ ჩართვაზე იყო საუბარი, ანუ თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, აი როგორ მონაწილეობენ თქვენი ხედვით ისინი და აი სხვანაირად როგორ შეიძლება იყვნენ ჩართულები? Იცით რა არის, ისინი ჩართულები არიან ამ პროცესში, მაგრამ ეს არ არის მთავარი. მთავარი არის საკითხები და მთავარი არის ის, რაც ხდება ჩვენ ქვეყანაში. ეს არის ეკონომიკური კრიზისი. 2012 წლიდან ჩვენ ვართ სტაგნაციაში. Ჩვენ გვაქვს ეკონომიკური კრიზისი. Ჩვენი მშპ დოლარში იყო 2012 წელს, როდესაც ქართული ოცნება მოვიდა სათავეში 16.5 მილიარდი დოლარი. მაპატიეთ დამრგვალებისთვის. Მიაჩნია ბევრი მაპატიეთ დამრგვალებისთვის და იგივე შეთანხმება შედგეს და ის ამ შეთანხმების პერსპექტივაში იგივე ციფრები იყო. დამასრულებინათ იგივე ციფრები იყო 2019 წელს. 16.5 მილიარდი და ეხლა ხო უფრო გაუარესებულია ჩვენი მდგომარეობა. ეს ნიშნავს რომ თითოული ადამიანის ფინანსური მდგომარეობა არის გაუარესებული. 2012 წელს 1.7 იყო დაახლოებით 1 დოლარის ღირებულება. დღეს არის 3.50 და ამთვის ბოლოს იძახიან რომ 3.50 გახდება და შემაკავებელი ფაქტორები არ გვაქვს. არანაირი იმედი არ გვაქვს და აი ამ დროს, ხომ? ეკონომიკურ კრიზის პოლიტიკოსები ადებენ პოლიტიკურ კრიზის. ეს არის დაუშვებელი. ეს არის 100%-ით ქართული ოცნების პასუხისგებლობა.
Opoziția s-a sunat în epehol, Senatii, rodesat să gaimarta, senatii, mosmena, izmoda, oligarcati, clani, sasamartus clani, izmoda, zegi, cililovani martueloba, corupția, da, se șemdec, da, martelați iho, ertișenișna opoziție, zbahare, se ziho istrom, nicamelia moixna. Samajurida, gada agdoda, amis gaketeba ar sheileboda. Es iqo ert-ad-erti, rats ar mouzones opozitsias. Ekhla, me mida shevcherdi am sakitkhze, imito ro shirat izakhian ro Nika Melia sheuzlia gadaikhados 40000 lari girao da gamovides tsikhidan. Es ese ar ari, es ari tquili da am tquils avtselebs kartuli otsneba. Mas ar sheuzlia gadaikhados rom tsundodes. Meore sakitkhe ro ar unda, magram rom tsundodes. Ara aku საშუალება გადაიხადოს. Რატომ? Იმიტომ რომ პროცედურა შემდეგნაირია. Რა უნდა გაკეთდეს? Პირველი, პროკურატურამ უნდა მიმართოს სასამართლოს შესაბამისი შუამდგომლობით. Მეორე, სასამართლომ უნდა ეს შუამდგომლობა გაიზიაროს და გამოუშვას მელია ციხიდან და მისეს ვადა ერთი დღე ან ერთი თვე ან ორი თვე რომ გადაიხადოს ეს 40000 იქნება თუ 100000 ლარი. ეს არ არის გაკეთებული, აქედან გამომდინარე შეგვიძლია რომ არა, დღეს ქართული ოცნება იძახის რომ ყველაფერი მელიას ხელშია, მელიას ხელში არ არის. მათ ხელშია, იმიტომ რომ მათ ხელშია პროკურატურაც და სასამართლოს. მიმართონ პროკურატურას, მერე მიმართონ სასამართლოს და მერე ექნება მელიას არჩევანის საშუალება. გამოვა ციხიდან თუ არ გამოვა. Da, danarčeni ეს ყველაფერი რაც ეხლა ცხადდება არის პოლიტიკური აფერისტობა, სხვა არაფერი. Ბოლო კითხვაც მექნება, რა წამოიყვანს თქვენი აზრით ქართულ ოცნებას დათმობაზე და კომპრომისისკენ? Ხალხი, ხალხის რეაქცია. Თუ ჩვენ ხალხს მოსწონს როგორ ცხოვრობენ სიდუხჭირეში, უსამართლობაში, პერსპექტივის გარეშე, ღმერთმა შეარგოთ ქართული ოცნება. Მოისმენდით ამაზე ღარიბაშვილის კომენტარსაც, რომ დააფიქსირონ თავისი პოზიცია, რომ საჭირო ახალი არჩევნები, არავითარი რევოლუციები, არავითარი არეულობა, წყნარად მშვიდად გადმოგვცენ ხელისუფლება. Ჩვენ ვიცით, როგორ გავავრმაგოთ ქართული ეკონომიკა, ჩვენ ვიცით, როგორ 5-7 წლის მანძილზე გავავრმაგოთ მინიმალური და საშუალო ხელფასი და ჩვენ ვიცით, როგორ შევქმნათ 10000-ობით სამუშაო ადგილი. 100000-ასაც ვიტყვი, არ მიშია. Ამაზე გპასუხობენ ბატონო კახარო, ვერ გამოყავს ოპოზიციას. მხარდამჭერებიც კიო ასეთი განცხადებაც გაკეთდა. Ვიცით რომ დაანონსებულია დიდი აქცია, რას ეტყოდით მას? ხალხი ქუჩაში ოპოზიციას კი არ გამოყავს, ხელისუფლებას გამოყავს. ხელისუფლების უნიათობას გამოყავს. Და ზუსტად ეგ გითხარით წეღან, რომ დღეს ქართული ოცნება ზომავს ჩვენი ხალხის მოთმინებას. Გაზომეთ ბატონებო, მალე დაინახავთ რა მოგივათ. Დიდი მადლობა ბატონ კახაჩაროთ. Ოღონდ ჩვენი მხრიდან არა, ქართული ხალხის მხრივ. Დიდი მადლობა თქვენ რომ ჩამთ